ქართველები ოკუპანტები არიან. ისინი საქართველოს წიაღში არიან. ისინი ჩვენი მტრები არიან. ისინი მეგრული ენის სიყვარულით საქართველოს სახელმწიფოებრივის დამხობას ითხოვენ და სწორედ ამის საფუძველზე სამეგრელოს სახელმწიფოებრივის აღდგენას. სამეგრელოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. აღდგენს სამეგრელოს სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას. მათ თარგმნეს ვეფხისტყაოსანი და იძახიან, რომ მეგრული ჟღერადობით უფრო უყვართ ქართული ენა. მაგრამ ეს მათ ქართველი ერის ენის სიყვარული გარმოდი. თქვანს მისუთ მოხარება ჩილოს შუბიშ ფარ ყამაში, მეფეში ბჟა თამარიში თუმად ხოჭო ღვათ ღვიფაში, ვამიჩქ მუჭობ შკიდუენი საშკიდარის თქვაფაში. ვიც დედამტყვართან ჭოროხს და ენგურს, რიონს და ტეხურს, იორს და არაბს, აგრეთვე ენას, ქართულთან მეგრულს, ხმის ამოღების უფლება არ აქვს. თქვენ დუშმანს სიტყვა უქციეთ საქმეთ, თქვენ სხვა აღძარით თქვენს მარტივ გლეხში, ვაი სირცხვილო რუსთველის თარგმნით, მიჯღარკ მოჯღარკეთ ქართული ლექსი. ჩემო ძვირფასებო, ეს ვინმეს ჩემი ლექსი არ გეგონოთ, ეს ცნობილ სასიქადულო პოეტს მურმან ლებანიძეს ეკუთვნის. იმ მურმან ლებანიძეს, მის პოეტობას თავი რომ გავანებოთ, ფილოსოფიის კათედრის კურსდამთავრებულს, ბრწყინვალე ლიტერატორს, ბრწყინვალე პატრიოტს და ალბათ ბევრმა შეიძლება არც კი იცით, მაგრამ დიდი სამამულო ომის მონაწილეს, რომელსაც საბრძოლო ჭრილობაც კი ჰქონდა მიღებული მსოფლიო მშვიდობისათვის. ამ კაცმა იცის მშვიდობის ფასი, ამ კაცმა იცის სამშობლოს ფასი. ვიღაცას თუ დავით ნემსაძის პატრიოტიზმში ეჭვიგეპარებათ, მურმან ლებანიძის პატრიოტიზმს იქნებ მაინც არ მიაყენოთ ჩრდილი. ვამიჩქ მუჭობ შკიდუენი საშკიდარის თქვაფაში. კაცო, ვემხის ყავსავი და თარგმნეს ოკატო დიდუ რა უბედურე ბაბო. აბა ბიჭო, აბა. ეს როგორ კაცო, წინში სულ ნატამალი ერთი ფრჩილი წოდენა არა გაგჭუა კაცო. როგორ კაცო, ენა თუ მაქვს, მე ჩემს ენაზე არ მაქვს უფლება დავთარგმნო, ვისაუბრო, ვისწავლო, ვიოცო, ვიმოცა შენ მე ამიგდალ ამის უფლება. რასაც მინდაო ჩემ ენაზე იმას ვიზამო. ვინ მოგცა შენ ეს ენა საკუთრად, ბაბაია იზორია ღორიშვილო? აი სკოლა რო არის ქართულად, აი ბაღი რო არის ქართულად, რომ იქ არაფერი მეგრული არ არის, ამიტომ ისინი ამბობენ, ჩემი შვილი არ ჩამორჩას, ჩემი შვილი ქართულში მაგარი იყოს და მეგრული მივიწყეს და მხოლოდ ქართულად ელაბარაგებიან ბავშვებს. დღევანდელი მოზარდები ბატონო, ჩემო აბსოლუტურად არ ფლობენ მეგრულ ენას, აბსოლუტურად გაკარტებული არიან. სკოლებში და ბაღებში უნდა იყოს ანუ მეგრული ენა გამოყენება? აუცილებლად, მე პირადად ვითხოვ, ხელმოწერა მაქვს 150-100 კაცის. მეგრელებიო გაქართველდნენო, გაქართველდნენ კი და ქართუები გახდნენო. აი მარტო ამიტო არის დასაჭერი და დედა მოსატყნავი ეგ ედემიზორია, თორე ახლა ედემიზორიასთან ერთად არის კიდე ლევანიზორია. არის კიდე სხვადასხვა იზორიები და ჯუბერიზორიები და ამდენი პროჭები. სამარგალოში ვცხოვრობ, მარგალონაში ვცხოვრობ, იმის იმათი ენა არის, მშობლიური ენა არის მარგალური. გინული სტატუსაც აგვანიჭებენ? მეგრული კი ეს არის ძირითადი ენა, მეგრული ენა, კოლხური ენა, ძირითადი ენა. ბავშთა ბახში რომ მოიყვანენ ბავშვს, იმ ბავშვს უნდა, იმ ბავშვმა უნდა იცოდეს მეგრული ენა თავისი მშობლებისაგან და ბავშთა ბაღში კი ქართულს სწავლობდეს. არაორგანიზებულად გამოდის 1000 ადამიანი, ორგანიზაციის შემთხვევაში შეიძლება გამოვიდეს 1000 ადამიანი, მაგრამ მოთხოვნები იქნება პოლიტიკური. ქართველი არის ოკუპანტი. ეს არის ტოტალური ღალატი. ეს ისეთი ყუების წვიმა, სადაც უბრალოდ ვერ დაიმალები. ერი დაიღუპება. თუ ამ მოღალატებს თავისი სახელი არ დაერქვა. რას ვითხოვ ჩვენ? პირადად მე რას ვითხოვ, მაგალითად, აქვს ერთი 100 კაცის ხელმოწერა, რომ სამეგრელოს მეგრული ენის ენას მიენიჭოს რეგიონალური ენის სტატუსი. როდესაც ჩვენი ერი ორი მიმართულებით ოკუპირებულია, როდესაც განვიცდით ტკივილს დანაწევრებისა და გახლეჩვით, სწორედ მაშინ გამოჩდებიან
გადაცმული მოღალატეები. ჩვენ მოგცემთ იმის საფუძველს, რომ რაღაცა კონკრეტული ღონისძიებები გატარდეს. ჩემი აზრით, რა არის აუცილებლად გასატარებელი კონკრეტული ღონისძიება. სასაული ღალატი მოხდა თავად მეგრელი დედების მიერ, მეგრელი მოზარდებისა. მათი მისია მტრისგან დავალებული თესლის მიხედვით ერში უთანხმოების ჩათესვა, გაყოფა, დანაწევრება და ამ ყველაფერზე თავიანთი ბოროტი გეგმის გაღვივება. ისინი მტრის იდეით მოქმედებენ, მათ მტრის სახე გააჩნიათ. არ არსებობს საქართველოს სამეგრელოს გარეშე და არ არსებობს მეგრელი ქართული ღირსების და ქართული სახელმწიფოებრიობის გარეშე. სეპარატიზმი შეიძლება გამართებული იყოს, მაგრამ ასე უცხო ქვეყნის ჯაშუშობას ამისთვის უნდა ჰქონდეს მასალა, ამისთვის უნდა ჰქონდეს ბატონო ჩემო ეს მასალა ისეთი, რომ იყოს არგუმენტები. კიცებულება წარმოგვიდგინეო ჩვენი ღალატის და რა ვიცი, სამეგრელოს სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას ეგენი ითხოვენ. ჯერ რეგიონალური ენის მინიჭებას ითხოვენ მეგრულზე და მერე სახელმწიფოებრივ. ხო და ამათთან ერთად კიდე არის ვიღაცა ირაკლი ბუკია, რომელიც არ გაგიკვირდება ალბათ, ცნობილი მოღალატეები რო არიან და ქართული ჯარის მტრები და ზოგადად ქართული საზოგადოების მტრე გირჩელები. ადრე რო ნაცი იყო ეს იაგო ხვიჩია და ეხლა რო ქოცი გახდა და რავი რას არაკეთებს, ისპირდება ამათ, რომ სამეგრელოს მიენიჭება სახელმწიფოებრივი ენის სტატუსი. მეგრული და სვანური ენების სტატუსთან დაკავშირებით რა სიტყვითა, ჩვენ უკვე გავეცით ეს დაპირება ირაკლი და ჩვენი აზრით ორივე ამ ენას უნდა ქონდეს სახელმწიფო ენის სტატუსი. როგორც აფხაზურ ენას აქვს სახელმწიფო ენის სტატუსი, ჩემი აზრით არაფრით ნაკლები არ არის აფხაზურ ენაზე არც მეგრული და ენი არ არიან, რა თქმა უნდა. ცალცალკე ესენი საკმაოდ მსხვილი მოღალატეობრივი ჯგუფია, რომელიც ეწევა ძირ გამომტყელ საქმიანობას ჩვენ საზოგადოებაში. მთლიერი უნდა გადარჩეს, უნდა გაძლიერდეს და უნდა იყოს დიადი. ეს მისი ისტორიული ხვედრია. ამ სენტიმენტებს საკუთარი კუთხის და რეგიონის სიყვარულით როკვტენის ეს ნაძილები და მოღალატეთა ჯგუფი და იძახიან რო თურმე ეს კანონთან არის შესაბამისი და ეს ყველაფერი თურმე ევროპული ღირებულებაც არის, ეს რეალურად რუსული გეგმა ჩვენი ერის დაშლის, დანაწევრების და შიდა უთანხმოების აფეთქებისა. ამათ ახლა რო რამე უპასუხო, ნამეტანი უნდა დიდი პატივი ვცე, მაგრამ ერთი ჩადი ესპანეთში და ბასკების სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა მოითხოვე, როგორ დაგამყობენ თავზე ყველაფერს, როგორ ჩაქციხლავენ და როგორ მოქსპობენ ადგილში, როდესაც დაინახავენ ისინი ესპანეთის სახელმწიფოს და საზოგადოების რღვევის ნიშნებს. ეს არის პასუხი ყველა იმ მოღალატისთვის, ვინც ცდილობს დამაგვარი სეპარატიზმის შემოიტანოს ჩვენ ერში განხეთქილება და ჩვენი სახელმწიფოს დაშლის ცდელობა. მე ვთქვი, რომ ესეთი მოღალატეები საკმოდ ბევრნი არიან და ესენი მსხვილი ჯგუფი არის, ხო? აი მაგალითად თქვენ იცით თუ არა ეს ფაქტი, არ ვიცი, მაგრამ აი სტურაშვილი, ის მართლა ტურა პუტჩისტი, ეროვნულ ხელისუფლებაზე ტყვის მსროლელი, რა განცხადებებს აკეთებდა ყარაბაღში. ხო, აი მოუსმინეთ. Да тот Урашвили не согласен с теми, кто обвиняет непризнанные республики на Южном Кавказе в сепаратизме. По его мнению, каждый народ имеет право на самоопределение, в том числе и абхазский. Это им решать, гражданам Абхазии. Конечно, они могут, если они захотят. Если они не захотят, это все от них зависит, от граждан Абхазии. Не от меня не зависит. Любой человек, любая нация, любой народ, любое государство сам должен делать свой выбор. Если они думают, что мы грузины все варвары, это их решение. Вишас русული არგესმით მინდა გითხრათ, რომ აფხაზი ერის თვით გამორკვევაზე საუბრობს და აცხადებს, რომ თითქოს აფხაზებს უფლება აქვს დამოუკიდებლობა მოითხო და თვით გამოერკვნა, თითქოს ჩვენ ხელში ვინმეს რამე გამოსარკვევი ჰქონდა და ქართველების ხელში ვინმეს რამე საშველი ჰქონდა. ჯერ ამ ნაბიჭრებმა დაიწყეს ომი კოლექტიურ ჩაჩიბაიებთან, კოლექტიურ
კობა კობალაძეებთან, დევიჭან კოტაძეებთან და კიდე სხვა ნაძირლებთან ერთად შეიტყვეს ამაში ქართველი ერი ამ კაგების, წითელი კაგების ნაძირლებმა და ეხლა აცხადებენ, რომ აფხაზებს თითქოს თვით გამორკვევის უფლება ჰქონდათ. ხო და შემდეგ ეს ნაძირლები, აკია ბარბაკაძეები, ეს ყარყარაშვილები, ეს კობალაძეები დაიქსაქსნენ, ზოგი ოპოზიციაში დადგა, აი მაგალითად აკია ბარბაკაძე, ზოგი ხელისუფლებაში გადავიდა კობა კობალაძის სახით და დღეს ინარჩუნებენ მუდმივ ლეგიონს. და უნდათ, რომ ეს სახე მოღალატეების შენარჩუნებული ქონდეთ. რა მნიშვნელობა აქვს შენ იარაღით ხელში მოახდენ ქვეყნის გადატრიალებას, თუ ამას თითქოს მწერლის და ლიტერატურის პოზიციიდან გააკეთებ? ჰიბრიდურ ომში ამას არსებითი მნიშვნელობა არა. ზოგი იქედან საკუთარი კუთხის სიყვარულით ანგრევს საქართველოს, ზოგი აქედან თურმე მწერალი ლიტერატორია და ისე ანგრევს და ძირს უთხრის საქართველოს და ესენი საბოლოო ჯამში არიან ერთი დაჯგუფება. აი ყველამ უნდა ვიცოდეთ მოღალატეთა სახე რეალობაში როგორი არის. ჯერ რა ობიექტურობაზეა ლაპარაკი, მაგრამ აი ეს ირაკლი ბუკია, სამერგელო ჭუჭუნიას ტელევიზიის შემქმნელი ვიღაცა ვიდეოს ამონტაჟებს, ზედსხვის ვიდეოს ადებს და უძახის რა, ეს ის კაცია რუსებს რომ ეპატიჟებოდა საქართველოში. აი რას გეტყვი, იცი? ირაკლი ბუკია, მეტი შენი უნიჭო მონტაჟისტი დედა მოვთხან პირში. რამდენი მაგ ვიდეოზე დავით ნემსაძე არა მაგ ეგრეთ წოდებულ შარჟზე რა და ისე სხვათაშორისისა ჩემი ძმა რუსების წინააღმდეგ რომ მობობდა, მაშინ შენ შემზრალი იყავი ტრაქში და რუსებს ელოდებოდი მაგ სენაკში, უშლიდით მაგ შენ და შენაირები რუსულ დროშას. კარგად მახსოვს მე 2008 წელს, როდესაც ვიმყოფებოდი მე მაგ სიტუაციებში, რა ხდებოდა იქ და რანაირად არ ხდებოდა. გიხაროდათ, როდი შემოვიდოდა რუსი, რომ გაიგებოდით ფეხქვეშ. რეკრების ორგანიზატორის ირაკლი ბუკიას განცხადებით, ისინი ანტისახელმწიფოებრივს არაფერს ითხოვენ და აქციების რუსეთთან დაკავშირებაც არასწორია. მისი თქმით, მეგრულ ენას რომ გადაარჩენს, ის ვაქცინა თბილისშია და ითხოვენ, რომ მისცენ. ეს ვაქცინა ტელევიზია, დაწყებით კლასებში მეგრული ენის შემოღება და კვირაში 2-3 საათით მაინც მეგრულ ენოვანი პრესა. ჩვენი მიზანია პროტესტის ნიშანს გამოვხადენ თაშო. სულ მოთხოვნა მიღნაჩქი. ტელევიზია მოკონა, დაწყებით კლასებს. ბაღანებს მარგალურო ჩიება დაგურვანინთი ამოკონა. თუ პრესა მეც ხვა მუთუნს ვეთქინთ, ვართ ისო, ვართ აშო. ამათ ქმედება სწორედ აქეთაა მიმართული რა. აბა, ვინ გაუტან საქართველოს კარებში გოლს? კი, ამ მოღალატეების საქციელი მეტი არაფერი არ არის თუ არა ის. აგერ თქვენს ყურადღებას მივაპროფ რას ამბობ ცნობილი ენას მეცნიერი ლევან გუნჯილი. ახლა ერთმა ჩემმა მოგვარემ იურაქვია სახელად, ამას წინა წავიკითხე, სუგდიდში გამოსცა მანიფესტი და გამოაცხადა სამეგრელოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა როგორც სახელმწიფო 1800 რომელიღაც წელს არსებულ საზღვრებშიო და კელასური და ოჩამჩირე და გალი აქეთ კელასურამდე მდინარემდე ოჩამჩირე და გალი აქეთ შემოგვიერთა და სახელმწიფოს აღალიბებს იქ ჩვენ თავრობას ძინავს ამ დროს შეიძლება ამ კამათის დროს ვიღაცამ ვიღაცას რაღაცა უხამსი უთხრას და აგორდეს ცუდი ამბავი იმიტომ რომ იქ უკვე დაიწყეს ლანძღვა და მეგრელების გინება ამ ერთი სულელის გამო. თავის დროზე მას უწოდე გზასაცდენილი კაცი. და იმან მე არ დააყოვნა და საპასუხო ეპითეტიც გამომიგონა. ნამეგრელარი ქართველიო. იცით რა, ეს ცოტა სერიოზული საკითხია. სხვათაშორის სვანებიც მიისაკუთრა იმ რესპუბლიკაში. ქართველები ოკუპანტები არიან. რელიგია, მართმადიდებლობა დასავლეთ საქართველოში, სვანეთშიც და სამეგრელოშიც ყოველთვის ქართულ ენოვანი იყო. ახლა იქ გამოჩნდა მეგრულ ვარიანი სასულიერო პირი სოციალურ ქსელში, რომელმაც დაიწყო იქ წმინდა წერილების სწავლება მეგრულად. ჯერ ერთი ამ ტექსტებს რო უსმენ მე, ვიკიპედია გაჩნდა მეგრულად. ამ ტექსტებს რომ ვკითხულობ, ენით აუწერელი უმეცრება მეგრული ენის ფლობის თვალსაზრისით. არ იცის ისეთი სულელეებს წერს. როგორ უნდა თქვას ეს მეგრულად? მაგრამ ამას რომ თავი დავნებო, თვითონ ფაქტი, ის რაც გამაერთიანებელია, შე როგორც კი მას ნაკუწებად დაანაწილებ. ამათი გაგებით მურმან ლევანიძეც მოღალატია, ლევან გუნჯილიაც მოღალატია, მეც რა თქმა უნდა მოღალატეო. მარტო ეს ედემი ზორია, ჯუნბერი ზორია, ლევანი ზორია, ირაკლი ბუკია. ახალაია დათა, ახალაია დაჩი, ახალაიები ესენი, ბაჩო.
მიგის ხარდავ და ოხთა კოდუ არის თურმე ქვეყნის პატრიოტი ამათ რომ მოუტყან დიდი სტრაიკი. ქართველები ოკუპანტები არიან. ძირითადი სიუჟეტი ამ პრინციპული უბედურებისა რა ჩვენ გჭირს. არა ვიღაცა ხუინჯილია, არა ვიღაცა იზორია, არა ვიღაცა ბუკია, არა. პრობლემა არის საქართველოს სახელმწიფო უშიშროება, რომელმაც ყველაფერი იცის და ყველაფერს მალავს. ამ ბოროტებას ახალისებს და მათ აძლევს საშუალებას გამოუთხარონ ქვეყნის უსაფრთხოებას ძირი. სახელმწიფო უშიშროების მინისტრის მოადგილემ ალექსანდრე ბაგტიაშვილმა ოფიციალურად გამოაცხადა, რომ ყველა აგენტიო ჩვენო ვიცითო ვინ არისო, მაგრამ ჩვენო ჩვენ მისიაში მათ დაჭერას არ განვიხილავ. თურმე კონცერტი ყოფილა მტერს და ქვეყნისთვის ძირგამომთხრელ პირს რო იჭერ. ჯო ისე დელეგატური უწყების პირდაპირ მოვალეობა, რომელიც არის შენს ქვეყანაში სხვა ქვეყნის აგენტების კონტროლი, მათი დაჭერა და განეიტრალება, ეს თუ შენი ფუნქცია მოვალეობა არ არის, აბა უშიშროების სამინისტროს ფუნქცია მოვალეობა როდიდან გახდა ცხრების წყემსვლა? პრობლემას იმაშია, რომ მათ იციან და მიზანმიმართულად არ უშლიან ხელს მათ მოღალატეობრივ საქმიანობას. ეს არა მარტო თანამონაწილეობა, ესაა განხორციელებული აქტი ქვეყნის ნგრევაში თანამშრომლობისა. ისინი არიან კოლაბორაციონისტები საქართველოს მოწინააღმდეგე ძალების ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების დანგრევაში. ეს კონკრეტულად ალასანიას პარტიის ამონარწყევში ჩამოყალიბებული ვიღაცა ბატიაშვილი, რომელიც ჯერ ნაცი იყო, ახლა კოცი გახდა, მერე ისევ ნაცი გახდება, ხან ალასანიაში იჯდა, ხან ივანიშვილში იჯდა და კიდე რამდენი, ხო? ესენი იკადრებენ იმაზე მეც, ვიდრე შეიძლება ქართველ კაც თავში მოვიდეს აზრად. აი მაგალითად ერთი უმოქმედობის ფაქტს აგერ განახებთ. სახელმწიფო უსაფრთხოებისა და მოქალაქეთა მშვიდობიანი თანაცხოვრების ინტერესებიდან გამომდინარე, ქსურ საზოგადოებას ვაცნობოთ, რომ მიღებული ინფორმაციით პირთა გარკვეული ჯგუფები ცდილობენ საქართველოს პარლამენტთან მიმდინარე აქციების დროს მოაწყონ პროვოკაციები, რაც მიზნად ისახავს დესტრუქციული და ძალადობრივი სცენარების განვითარებას და რომელიც იმართება უცხო ქვეყნებიდან მომდინარე დაფინანსებით. საპარლამენტო და არასაპარლამენტო კონკრეტული პოლიტიკური პარტიების ლიდერების და არასამთავრობო ორგანიზაციათა ხელმძღვანელების მიერ. აღნიშნულ დანაშაულებრივ გეგმაში აქტიურად არიან ჩართული ქვეყნის გარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეები, კერძოდ უკრაინაში მებრძოლი ქართველების კონკრეტული ნაწილი, რომლებიც აცხადებენ მზადყოფნას ჩამოვიდნენ საქართველოში და აქტიური მონაწილეობა მიიღონ პოლიციის წინააღმდეგ დაგეგმილ ძალადობაში. ზემოთ აღნიშნული პირები აქტიურ კომუნიკაციაში არიან საქართველოში მყოფ თავის თანამოაზრეებთან და განიხილავენ პარლამენტის, მთავრობის ადმინისტრაციისა და სხვა სამთავრობო შენობების ბლოკირების და პარადიზების გეგმებს. კონკრეტული პირები აქტიურად განიხილავენ საჭიროების შემთხვევაში სპეციალ ორი დანიშნულების რაზმზე იერიშის მიტანის გეგმებს, რასაც მოხდება სიტუაციის სრული დაძაბვა. სპეციალური დანიშნულების რაზმის და პოლიციის განეიტრალების მიზნით დანაშაულებრივი ქმედების ორგანიზატორები ხშირ შემთხვევაში რეალური მიზეზების გამხედის გარეშე საპროტესტო მუხტის მატარებელ ახალგაზრდებს ავალებენ პარლამენტის წინ მიიტანონ ადვილად აალებადი ნივთიერებები, რაც შემდგომში გამოყენებული იქნება ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების დამზადების მიზნით. აგრეთვე სამართალდამცველებთან დაპირისპირებისთვის გამოსაყენებლად გაცემული აქვთ აქციაზე ქვების და რკინის ხელგდების ფარულად მიტანის დავალება. მიმდინარე საპროტესტო აქციების მსვლელობისას მისი ორგანიზატორები მასობრივი არეულობის ქაოსის და სამართალდამცავი ორგანოების პროვოცირების მიზნით იმართებიან უცხოეთის ინსტრუქტორების მიერ გაცემული დავალებებით და აქტიურად იყენებენ ორგანიზაცია კანვასის და პიტერ აკერმანის მიერ ჩატარებული ძალადობრივი სწავლების მეთოდებს, რომლის მიზანია მიმდინარე პროცესების ეგრეთ წოდებული მაიდანიზაცია და ქვეყანაში 90-იანი წლების სამოქალაქო დაპირისპირების მსგავსი მოვლენების პროვოცირება. აღნიშნული დესტრუქციული გეგმის ნაწილად ცალკეული პოლიტიკოსები და აქციის რადიკალი ორგანიზატორები აუცილებლად მიიჩნევენ თბილისის სატრანსპორტო კვანძების პარალიზებას, სამთავრობო დაწესებულებებთან მისასვლელი და სტრატეგიული ობიექტების გზების ბლოკირება, ბარიკადირებას, რკინიგზის ბლოკირებას, ცენტრალურ გამზირებზე ეგრეთ წოდებული კარვების ქალაქების მოწყობას, სამართალდამცავი ორგანოების დისლოკაციის ბაზების ბლოკირებას. აღნიშნული დანაშაულებრივი გეგმის რეალიზებისთვის გამოიყენება უცხოეთიდან შემოსული ფინანსები, ხოლო მათი აზრით კვალის დაფარვის მიზნით ხშირ შემთხვევაში იყენებენ კრიპტოვალუტას. კრიპტოვალუტასთან დაკავშირებული
ფინანსური ტრანზაქციების შესახებ უცხოელი ინსტრუქტორების მიერ საქართველოში მიმდინარე წლის აპრილის ბოლოს ჩატარდა ტრენინგები, სადაც აქციის ორგანიზატორებმა მიიღეს ინსტრუქციები რადიკალური ქმედებების დაფინანსების ფარულად მიღების თაობაზე. აღნიშნული დანაშაულებრივი ქმედების ხელშესაწყობად და წარმატების მისაღწევად მიიჩნევენ, რომ უნდა მოხდეს სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომელთა პროვოცირება. უფრო მეტიც, დაინტერესებული მხარის მხრიდან ერთი გასროლაც კი გამოიწვევს პანიკას, ჭკვეტას და შესაბამისად დემონსტრანტთა შორის ძიმეთ დაშავებულ პირებს და მსხვერპლს. აქციის ორგანიზატორებისთვის სასურველია საპარლამენტო აქციების მოხდეს ადამიანური მსხვერპლი, მათი აზრით, აღნიშნული სავალალო შედეგები გაზრდის საპროტესტო მუხტს და რადიკალიზმს. საპროტესტო აქციის ორგანიზატორების აგრესიის განსაკუთრებულ საბიზნეს წარმოადგენენ სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომლები. მათი დემორალიზების და პროვოცირების მიზნით გამოიყენება ეგრეთ წოდებული ფერადი რევოლუციების მოწყობასთან დაკავშირებული ისეთი მეთოდები, როგორიც არის მათ მიმართ მუქარა მოსყიდვა, საპროტესტო აქციის მონაწილეთა მხარეს მათი გადასვლის ინსცენირება, საბოლოო ჯამში მიზნად ისახავს სახელმწიფო სტრუქტურების ჩამოშლას და ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობას. მოუწოდებთ საპროტესტო აქციებში მონაწილე ახალგაზრდებს არ ახვდნენ პროვოკაციებს, ხოლო ორგანიზატორებს მიუმართავთ, რომ მათი დესტრუქციული გეგმების განხორციელების შემთხვევაში სამართალდამცავი უწყებების მიერ გატარდება მყისიერი სამართლებრივი ღონისძიებები, რათა არ მოხდეს მოვლენათა ესკალაცია, გამოირიცხოს ქვეყანაში არეულობა, სამოქალაქო დაპირისპირება და შენარჩუნებული იქნეს მშვიდობა. სეპარატიზმს რო თავი დავანებო, თუ შენ იცი რომ შენს ქვეყანაში ესეთი რაღაცა ხდება და იმართება, შენ რას აკეთებ? ხელფას რაში იღებ? ამოცანა რატო გაწერილი? შენ ინსტიტუციას რატო ევალდებულება ესეთი დესტრუქციების აღკვეთა? პრობლემა რა არის? იცი, საქართველოს სახელმწიფოს, როგორც სახელმწიფოს ძალოვან უწყებებს, ხო, არ მართავენ ქართველები. ისინი არ არიან ქართველები. აი მაგალითად ერთი ფაქტი აგერ, თქვენი დაგეგმილი ოპერაციაა ეს, თქვენ ერთ-ერთი სახე ხართ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის. უხერხულობას არ გიქმნით ის, რასაც ხედავდით თბილისის ქუჩებში? ჩემი და თითოეული პოლიციელის შინაგანი განცდა არის, რომ ემსახურონ სამშობლოს და თავის მოქალაქეებს და ცალკეული გადაწყვეტება ცალკეული. აღიარებ, რომ ეს იყო. ამაზე მუშაობს, არსებობს ინსტიტუციები, რომელიც ამაზე შესაბამისი. ერთი პოლიციელი, ერთი სპეცრაზმელი მაინც ნახეთ დასჯილი. აი ეს ურია რა, შაიშმელაშვილი, რომელიც შეერაღებული ძალებიდან გამოვაგდეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ისეთი ფაშისტური დანაშაულისთვის, როგორიც იყო ბავშვების წამების დაფარვა, ხო? აგერ ჩემი მხილებით გუშინ რო თავდაცვის სამინისტროდან გამოვაგდე, დღეს აგერ შინაგან საქმეთა სამინისტროში ზის. ანუ შესაკრებთა გადაადგილების ჯამი არის ცვლება რა. და ზუსტად ესეთი ხალხი ანტიქართულ ძალებს უკეთებენ მერე მფარველობას. რეალურად არის ქართველი ერი დღეს უმცირესობაში საქართველოში. ქართველი ერი გამუდმებით იმყოფება პენალის დარტყმის რეჟიმში. და რომელ კუთხეში მას გაუტანენ გოლს, აი ამ ზეწოლის ქვეშ არის. და ამას აკეთებს ყველა მოხალისე, ვისაც უნდა ჩვენი ერთობა დაანგრიოს და დაშალოს. დღევანდელ მდგომარეობამდე მოვედით, იმიტომ რომ გეოპოლიტიკურ სახელმწიფოებს აწყობს ესეთი თიხის ფეხებზე მდგარი სახელმწიფო საქართველო, რომ არ დაჭირდებათ მერე დაშლიან მარტივ მომრავლებად. და აგერ მაგის მოტივი და მიზეზი ბევრია და ხედავთ. ქართველები ოკუპანტები არიან.